Ჩვენი გადაცემი სტუმარია ერთი შარვალი და სამი ჩიტის კაბა. შეეგებე ჯგუფი ფორტე, ზურა მანჯავიძე, ნინო ახობაძე, მანანა მაიცურაძე და ირინა გაბნიაშვილი აპლოდისმენტები. Მოგესალმებით, მეგობრებო. გამარჯობა, გამარჯობა. როგორც ყოველთვის, მახარებს ძალიან თქვენი სტუმრობა, თქვენი ნახვა და ჩვენც ასევე. დიდი მადლობა, რომ მოხვედით სტუმრად. მადლობა, რომ მოგვიწვიეთ. დავიწყოთ საუბარი თქვენს ჯგუფზე. Ну, ბუნებრივია, თქვენს ჯგუფზე და სხვა ჯგუფზე ხوار დავიწყოთ საუბარი, თქვენ რო ხართ სტუმრად. სხვა ჯგუფზე საუბრობ. ფორტეს თავიდან გერქვა თაიგული. კი, იყო ეს ამბავი. ალბათ სახელი მას შემდეგ შეიცვალეთ, რაც ზურა დაიმატეთ, ხო? იძულებულები გახდით. იძულებულები გახდით, ხო? ეკალი შეემატათ ხო? ხოთაშვილის ერთ-ერთ კონცერტზე, ბორჯომში ვიყავით კონცერტზე და ზურა გოშაძემ გამოაცხადა მაშინ, წამყვანი იყო. ახლა შევეგებოთ ანსამბლი თაიგული და გამოვიდა და დარბაზიდან დაგვიზა. თაიგული არა ვარდი ბუკეტი. შაგვეშალა ფაქტიურად გამოსვლა. ფაქტიურად გამოსვლა. სამი გოგო ერთი ბიჭი, ანუ ჯგუფში სერიალებს უფრო ხშირად უყურებთ ვიდრე ფეხბურთს. არა, ამბოლო დროს ფეხბურთს ყარაცხელიას გამო. ოო, კი ბატონო, არ ისე გამბავი მართალია. ბატონო, ვიღაცები ყარაცხელიას გამო უფრო სერიალებს უყურებენ, სხვათაშორის. პირიქითაც მოხდა გამბავი, სამწუხაროდ. სამწუხაროდ ადამიანია ეს მოიძებნება სანთლის შუქზე. გენდერული ბალანსის გარდა კიდევ რა არ არის დაცული თქვენს გუნდში? აჰა. მამაკაცთა უფლებები არ არის დაცული. ერთი. ერთი. მამაკაცთა უფლებები ორი. ორი. მამაკაცთა უფლებები სამი. გაყიდულია. გაყიდულია, კი ბატონო, დავარქე. ნინო არის ბანი. კი ბატონო. ამით გენდერულ ბალანსს ინარჩუნებ თუ უბრალოდ სხვას ასეთი კარგი ბანი არ აქვს? თავისთავად სხვას ასეთი ბანი არა. აჰა, არა, ისედაც თან არა მარტო სასიმღერო, სასაუბრო თაცეს განსაკუთრებით დილის საათებში, როდესაც ეკავდნენ ხოლმე ჩვენ რო ერთად ცხოვრობდით. ჯემალი, შენაც. აი, ნებისმიერ მამაკაცის ხმით შეუძლია უპასუხოს, ესე იგი და ეჭვის არავის არ შეეპარებოდა, რომ მამაკაცი იყო. რომ არისო ჯემალი. ტელეფონის ხაზის მეორე მხარეს. და ძალიან მოგძალებულად ესაუბრებოდნენ და ტელეფონოს. თუ კი რამე ცოტა შარიანი ზარი გახორცებულა ნინოს მიმართ, ისეთ ხმით უპასუხებდა, რომ დამთავრებული იყო. პირველი სიმღერა თქვენი ალიონზე გამიღიმა თბილისმა. დიახ. ამ სიმღერის შემდეგ. პირველი ჰიტი. ხო, პირველი ჰიტი, სხვათაშორის თბილისმაც გაგიღიმათ, მიგიღოთ და მიგიღოთ კიდევაც და გულშიც ჩაგიკრათ მეგობრებო. კი ბატონო, იყო ნამდვილად. ეს ისე არც ხუმრობა, არაფერო თბილი რეალობა, რომელიც იყო და არის. კი, ფაქტიურად ნამდვილად ასე იყო. და არა მხოლოდ თბილისმა. პირველი ჰიტი ნაბახუსებზე შექმნილი. კი ბატონო. გამოვი მართალია? ფაქტიურად ასე იყო, იმიტომ რომ ავტორებმა კახაცაბაძემ და ზურა გოშაძემ ჩვენ მეგობართან ერთად ას განსვენებულ ჩვენ ვაზა ქადაგიძესთან ერთად აი ესეთ ერთ-ერთი ღამის გათენების შემდეგ, როდესაც გამოვიდნენ რესტორნიდან, აი ეს რაღაცა ერთმა ჩაილაპარაკა ალიონზე ზურამ გოშაძემ, ალიონზე გამიყიმა თბილისმაო და სიყვარულიზე გამათხოვნა თემა და იქიდან დაიწყო ამ სიმღერის შექმნა და რაღაცა ჩვენი იმ დღესვე შეიქმნა. იმ დღესვე შეიქმნა და ვინ იმღერებდა თუ არა ჩვენ თემატურად. სხვათაშორის თქვენს შემოქმედებას რომ გადავხედე, გეტყობათ ხშირად სვამთ. ხშირად არა, მუდმივად. მუდმივად, კი ბატონო, უფრო მეტიც. პირველი ჰიტის შემდეგ ცივი ალბომი თუ გესია მომა. დღემდე ცივი ალბომი. დღემდე ცივი ალბომი კარგი. სახლში საყვედური ხომ არ უთქვამთ? სადიყავი. კიდევ ალბომი ხომ არ შექმენია? ან კიდევ კარგი ჰიტი ხომ არ დაიწერაო? რაღაც ეგეთი ჩიგები იყო ხოლმე. იყო და ну გვიან მოსვლასთან დაკავშირებით ყოველთვის იყო ესე ეს პრობლემა, განსაკუთრებით ну გოგონებს თავისთავად ცხადია და ნინო შედარებით გვიან შემოგვიერთა ჩვენ როცა თაიგულში ვიყავით და ოჯახი დედათ ვერ ეგუებოდა, ესე იგი ნინოს გვიან დაბრუნება სახლში და ჩვენც სტრესის ქვეშ ვიყავით, იმიტომ რომ რამდენი მივიდოდით ნინოს мама მეორე სართულზე ცხოვრობდნენ ავლაბარში, ფანჯარაში იყო ეს ბრეტელებიანი შევარნაძის ეგრეთ წოდებული მაისურით, განმოყუდებული იყო ასე და თან ძველი მოჭიდავე რაღაცა შიშის ზარსემდა და ასე ესე იგი ერთი დღე, ორი დღე, სა ერთი თვეების განმავლობაში გრძელდებოდა და შემდეგ რატომღაც მოხდა ესე რომ აღმოვაჩინეთ რომ თურმე ეძინა. ბატონო დასულა დიდხანს რომ ერთი თვის ვერ აღმოვაჩინეთ რომ ეძინა. და მე როგორი აღარ გვეშინოდა.
ექიმა თუ გადარჩეთ კარგია. იმედი არ იმედი ახლა გადარჩეთ. იმედი არ უყურებს ახლა. ნახოთ, ნახოთ. და ძინავს ახლა ნოტაცია. იმ დროს გადის რომ დისკო. კარგი თამადა ხარ ზურა. ასევე ყველაფერს ციკეთესთან ერთად. შეგიძლია ქართული შოუ ბიზნესისთვის რაიმე სადღეგრძელო მოიფიქრო? აი რამე ისეთი რა. ო, მაგრამ მაშინ შემდეგი სადღეგრძელო უნდა გადავაბა აი წუთში, იმიტომ რომ არ გაჩერება არ შეიძლება ქართული შოუ ბიზნესში. ვაი მე! ვაი ჩვენ! ვაი ჩვენ! ვაი ჩვენ! ნათქვამი გაქვთ 9 წელი ჩვენთვის არც კონცერტი იყო და არც ტელევიზია, ვიყავით ჩავსიაში. კი, იყო ეგ ამბავი. ბნელი წარსული. ანუ მაგ პერიოდში, ანუ მაგ 9 წლის მერე თქვენცა მოისუნთქეთ და თქვენმა მეზობლებმაც. ხო, ეგეთი ამბავი. უფრო თქვენმა მეზობლებმა, კი ბატონო. როგორც ვიცი, მაგ პერიოდში უზბეკეთში, ნუ არ ვიცი მაგ პერიოდში, თორე უზბეკეთში გახდით ხალხის სიმპათია, ხო, რაღაცა იყო. კი, კონკურსი იყო. კი ბატონო, და მაყურებელთა სიმპათიის პრიზი დავიმსახურეთ და რაცა სასიამოვნო მოგონებები იყო კი ჩვენ. გამოდის რომ ესე იგი უზბეკების გულის მოგება უფრო მარტივია ვიდრე ნაციონალების. ბევრად. ბატონო, ბევრად. ბევრად. თქვენ გაქვთ ხოლმე სულ ყველა სტუმრობაზე არაჩეულებრივი ამბები, რაღაცა ეხ გექნება დღევანდელი დღისთვისაც რაიმე მომზადებული კიდე. აი, აბა, უამბრავე რამე. ხო და რაღაცა გამოუშვით. ხო, რაღაც კარგი ტურნეები გქონდა. კი ბატონო, ახლა ვიცი რეგიონებში. რეგიონებში ვიყავით, ხონი, აბაშა, ფოთი, სენაკი, ბათუმში. სენაკში ჩავატარეთ, ნუ ისეთი ღონისძიება, არაჩვეულებრივი კონცერტი რაღაც დავიდებით. ზედა ღამეა რა, მე და მანანა ვართ ერთ ოთახში, გვერდი გვართ, წევართ. მე ისევ სასტუმროთ. ეს ისევ შუაში სადღაც სასტუმროთ გადავდივართ, გადმოვდივართ. ნინო სხვა ოთახშია და საღამოს დაიდო ფოტოები, რაღაცა პატარა სტატია, თუ როგორი კონცერტი ჩავატარეთ, ზედა ნინომ ჯგუფში ჩააგდო რა, საერთო ჯგუფი გვაქვს და რო ჩააგდო ამას ვათვალიერებ, ხა ძილამდე წევართ მე და მანანა, გვერდზე წევართ და ამას ვათვალიერებ და მივწერე რა, ნინოს წერო, მე მეუთხარი სენაკმა როგორი პასუხისგებლობა და პროფესიონალიზმი გამოავლინა, რა კარგი რაღაცა დადო. ორი წუთი გადის და პასუხი მომდის. აბა გოგო, რა მაგარია. და მკითხულობ, მანანამ წერს მე გვერდზე, მიპასუხა. ისე შემეთ, მე ვთქარ მანანა დავიჯერო. მართლა მე. დავითიშე გიორგი, დაღალი. დავის მართლა. არ გიმარ, არ შეიძლება მაგ შემთხვევაში, არ გამართლებს არაფერი. აუ, სხვათა შორის ტურნეზე გამახსენდა, ჩვენც რამოდენიმე დღის წინ ჭიათურაში გქონდა კონცერტი და აა 14 წლის ბავში მოვიდა, ხა იმერლების სტუმართ მას მიძლობის ამბავი, ხო იცით როგორი თემაა და სხვარგესი ამონებად ღინო რაღაცა მიირთვით აგერ ხაჭაპურისა და ბავში მოდის 14-15 წლის იქნება და აა გამარჯობა, გამარჯობა, დღეს კონცერტი გაქვთ ხო? ესე გიორგი, კი, მეთქი დღეს ვატარებ ჭიათურაში და შეწუხდა ეს ბავში რაღაცა უნდა რომ ითხრას და ეს ბურა ხომარგესი ამონებად ქიო. ანუ რაც იმ მომენტში და კარტლეთ რა ბურა ხომარ გესია მომ. ბურახი ხო არ უნდა. აა, კარტია ჩუ რა ხელში. ბურა ხომარ გესია მომნებაც. არა, მეთქი მადლობთ იყოს ბურა. სიმღერა ხომარ გესია მომნებაც. სიმღერა ხო. იმედია უარსამეთ და ეს სიმღერას ჩემს მაყურებელსაც და ჩემს გუნდთან ერთად შეასრულებ. დიდი მადლობა. დავამატებ თუ შეიძლება სიმღერასთან დაკავშირებით ზურა მანაგაძეს მინდა მადლობა გადაუხადო. ზურა სიმღერა და რეზო და ბავშვები ბენდს, რომლებმაც ჩაწერეს ჩვენთვის ეს სიმღერა და ჩავწერეთ მერვე სტუდიაში მათ. 75-ე ცნობილი სიმღერა. კი ბატონო, მათ და დიდი მადლობა თქვენ არაჩვეულებრივი სტუმრობისთვის. ჩემი კარი ყოველთვის ღია.